დილამ შვიდობისა საქართველო მოგესალმებით ბათუმიდან, კერძოდ სივრციდან, რომელიც წარმოადგენს ამ ქალაქის მთავარი მიზიდულობის ძალას. დღეს ზღვასა თუ ხმელეთზე სრულიად ბათუმი და არა მხოლოდ ზეიმოს საერთაშორისო დღეს, რომელიც ეძღვნება მეზღვაურებს, სწორედ ამიტომ მინდა მივესალმო მარი გურგენიშვილს, რომელიც სხვათა შორის გახლავთ საქართველოში პირველი ქალი მექანიკოსი გემზე. მე მინდა ვკითხო კონკრეტულად რა ფუნქციები გევალება იმ ადგილას, სადაც ახლა ვიმყოფებით. მექანიკასთან რაც არის დაკავშირებული, ყველაფერი საერთოდ მიწევს, რომ შევეხო და მოვიხმარო ყოველდღიურად. ძალიან კარგი. სანამ კაპიტანთან გადავალ, მინდა ვკითხო შენ, რადგან გამახსენდა, რომ შენ ასევე დიდი ხნით გაქვს დატოვებული ის კერა, ის შენი ოჯახი, მეგობრები და საყვარელი ადამიანები, აი რა გზნობაა, როცა შორდები ამ ყველაფერს და ყველაზე მეტად რა გენატრებოდა ამ დროს? ყველაზე მეტად მეატრებოდა საყვარელი ადამიანები. მაგრამ იმ დონეზე მიყვარს ჩემი პროფესია, რომ ამ სიყვარულმა გადაწონა, მაგრამ მაინც მენატრებოდა. ამს გენატრებოდა, ვაი. ძალიან კარგად მესმის შენი, ეხა კაპიტანთან მაქვს შეკითხვა. დილამ შვიდობისა, ქალბატონ ნანუკა წერეთელს მივესალმებით კაპიტნის რანგში. მოგესალმებით. როგორია განწყობა? კაპიტნის რანგში არა, თუმცა შორეულ მომავალში, რა თქმა უნდა, დიდი სურვილი მაქვს და мотиваცია, რომ კაპიტნის რანგში მიხილოთ. ნუ დღეს ჩარცვაში ხომ ასეა? ამიტომ ჩავიფიქროთ. რას ფიქრობ ხოლმე, როცა გადიხარ შუა ზღვაში, რა არის შენი სურვილები? მით უფრო როცა სცილდები, აი ამ ჰორიზონტს, ხმელეთს, შენ ყველაზე მეტად რა გენატრება და რა არის შენი მთავარი ფიქრი მაგ დროს? ზღვაში ძალიან მშვიდად ვგრძნობ თავს პირველ რიგში, იმიტომ რომ ზღვა ჩემი სტიქია და აი მთლიანად თავისუფლდები ყველა ნეგატიური ემოციისგან, აბსოლუტურად, თუმცა რა თქმა უნდა არის გარკვეული შიშები, მონატრება. რაც დაკავშირებულია შენი ოჯახის წევრებთან. ეს შენი სიმშვიდე ყველაზე მეტად ვის აღელვებს? არსებობს ვინმე კონკრეტული, ვინც განსაკუთრებით ღელავს ამ დროს? ნუ პირად ცხოვრებას გულისხმობ, რა თქმა უნდა. დედა მამა. დედა მამა, გასაგები, ანუ საკითხავია ეს არის, გვაშურებს თუ გვაახლოვებს ეს რომანტიული ზღვა პირად ბედნიერებასთან. ეს რა თქმა უნდა ხუმრობით, მაგრამ სერიოზულად, როცა გიფიქრია, რომ ხარ მომავალი დედა, როგორც პირად საუბარში აღნიშნე, აი როგორ ალაგებ ამ პრიორიტეტებს? მოდი დავიწყოთ იქიდან, რომ ძალიან ბევრი პროფესია არსებობს, სადაც უწევთ თავისი ოჯახისგან თვეობით და წლებით მოშორებით ყოფნა, თუმცა რაღაცნაირად ახერხებენ ერთმანეთს შეათავსონ ეს ყველაფერი. პირველ რიგში მთავარია ბალანსი, ჩემი აზრით შეუძლებელი არ არის. რა თქმა უნდა, მით უფრო გემის კაპიტნობაც კი არ არის შეუძლებელი. მეტნაკლებად ემოციურ დეტალებში გავერკვეთ, ეხლა ტექნიკურ საკითხებს მივხედოთ, რა არის მთავარ უნარ-ჩვევები აქ, აბა გამაგებინე, რას ვხედავთ ახლა კადრში? კი ბატონო, ესენი არის მოწყობილობები, რომელიც გვეხმარება გემის მართვაში. ამ ყველაფრით შეგვიძლია განსაზღვროთ ჩვენს ირგვლივ მყოფი გემების სხვადასხვა საშიშროებები, ასევე დავადგინოთ ჩვენი კურსი, ზღვის და ქარის მდგომარეობა და ასე შემდეგ, რაც გვიადვილებს ზღვაოსნობას. შტორმის დროს ემოცია, მაშინ როცა ხვდები შუა ზღვაში და აი ეპაიქრები რაღაცა აი ამ უმართავს სტიქიას, ხო? შტორმის დროს თითქმის ყველაფერი დამოკიდებულია კაპიტანზე, როგორც წარმართავს ემოციურ მდგომარეობას, როდესაც კაპიტანი მშვიდად არის და სიტუაციას აკონტროლებს, შესაბამისად, ყველა ეკიპაჟის წევრიც მიყვება კაპიტნის ბრძანებებს და არანაირად არ იქმნება დისკომფორტი თუ ღელვა. პირიქით ამ დროს უფრო მეტი ემოცია გამოიყოფა, როდესაც უყურებ ამ ხელა ზღვას. მადლობა ღმერთს, რომ დღეს არაჩვეულებრივი ამინდი გვაქვს ნანუკა, თუმცა თურმე ხალი კაპიტანი არ ღელა შტორმის დროსაც კი და ის ყველაფერს აკონტროლებს. ისღა დამრჩენია, რომ დაგემშვიდობოთ, მოგილოცოთ კიდევ ერთხელ მეზღვაურთა საერთაშორისო დღე, ზურგის ქარი გისურვოთ, მშვიდობიანი სვლა და მშვიდობიანი ნაოსნობა. წარმატებას გისურვებთ.